Ახლა გასწავლით თუ როგორ გამოწეროთ Amazon-იდან ამანათები USA თუ Georgia-ს დახმარებით. წინასწარ რეგისტრირდებით Amazon-ზე. Გავდივართ ავტორიზაციას. ასევე USA თუ Georgia-ზე. Სადაც უკვე გავლილი მაქვს რეგისტრაცია. Zero შევდივართ, გვაქვს მისამართი. Ახლა ეს მისამართი უნდა ავიღოთ და ჩავწეროთ Amazon-ზე. Შემდეგ შევდივართ account-ში. Address book add address. მონაცემები გადმოგვაქვს აქ. ეხლა თქვენი ოთახის მისამართი. ქალაქი. Штатин. Сип-коди. Нанешено на Титон Америка. Это телефон из номера. О, как залепт. Აქ გვირჩევს რომ მიუთითოთ მის მიერ მოცემული მისამართი, მაგრამ ჩვენ ორიგინალზე ვაგრძელებთ. და ახლა შევიყვანოთ ვიზაბარათის ინფორმაცია. ეს არის 16 ნიშნა ნომერი, რომელიც აქვს მინიჭებული თქვენს ბარათს. აქ წერთ ბარათის მფლობელის სახელს. Და ბარათის სარგებლობის თარიღი, თვე და წელი. ამ შემთხვევაში არის 09/2014. Use this address. Მოდით ახლა გამოვწეროთ რამე ნივთი. მაგალითად ეს ფოტოაპარატი. რაც გვაინტერესებს მოვძებნით იმას. Და შემდეგ ვაკვირდებით, აქ წერია ფასი. $155. აქ შეიძლება ეწრო შიპინგი, ანუ მიტან ადგილამდე რა დაჭდება. ქვემოთ არის ინფორმაცია ამ პროდუქტის შესახებ. Am și întotdeauna și uite, tot mai trebuie megapixeli în fotoaparat, vorți cu pers. Romers să-ți arme cu ba, smerserii bisparati. Tu cursuri să vă arăt smerserii bisparati în plus, ce să debi și guzile să mi-o aguciot, te dau ce rută iemas. Tu arată că uciot a seori. Asta e tot argumentă, pe de-a pirga vă guzilot, dau mă tot cartași. Ar gândi ეს გადავედით უკვე ჩვენ სკალათაში, შევდივართ მაშინ გვაქვს დამატებული ერთი ფოტოაპარატი. Აქ შეგვიძლია დავამატოთ ორი გახდება. Ამ შემთხვევაში $290-ს გამოვწეროთ ერთი აპარატი. დავაკლიკებთ აქ process to check out. Ხოლო ახლა ვავსებთ ჩვენ ინფორმაციას. Ას დაცვის მიზნით. Და უთითოთ რა მისამართზე გვინდა მოგვიტანო. Შეგვიძლია მიუთითოთ იგივე მისამართი, რაც წინასწარ შევიყვანით და შეგვიძლია ახალი მისამართი მიუთითოთ, რომელიც არის ქვემოთ, ეს ველი უნდა შევავსოთ. Ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე შევსებული გვაქვს მისამართი, გავაგრძელოთ. აქ ვირჩევთ მიტანის სერვისს, ანუ სტანდარტული არის 3-5 დღეში მიტანა. Da, tu am produs să supasum mitana, am și întrebat și ce reba este, free super sales shopping, hutirot greșit mitane, n-a dgilze. Tumca, o proxire dar este standardul litre, bi, sami da huti. Am gărit de hlega muțero, tu pasut ce. Pro, gardia, tu ar guci careva, tu guci careva și guzlia, produsuiriani, servisia virciut. Am și întrebat și gavac celot, continuăm.
Բարոյցկությունս, რომლით გვინდა გამოწეროთ, ამ შემთხვევაში გვაქვს ერთი დამატებული ბარათი, რომელიც წინა ნაწილში გაჩვენეთ და გავაგრძელოთ. Აქ არის უკვე მონაცემები, ჯამში დაგვიჭდება იგივე ფასი, რაც ღირდა აპარატი. Ანუ $155 შიპინგის უფასო სერვისი ვიყენებთ ჩვენ. Place your order და დამატებულია თქვენი პროდუქტი. Email-ზე მიიღეთ შეტყობინებას, სადაც არის მონაცემები ან პროდუქტის შესახებ. Პროდუქტის გამოწერის შემდეგ რამდენიმე დღეში და University of Georgia-ზე გამოჩნდება ასეთი ღილაკი. Წითელი დეკლარირება. Ანუ ეს არის tracking კოდი. ეს უნდა დავაკოპიროთ ან იგივე კოდით ვნახოთ ჩვენ ის პროდუქტი, რაც გამოვწერეთ. Ანუ გადავდივართ Amazon-ზე, შევდივართ ჩვენს account-ში Your Orders. აქ არის ჩვენი გამოწერილი პროდუქტი. Ამ შემთხვევაში ჩვენი tracking კოდი ემთხვევა ამ აპარატს. ვნახოთ. Აი ეს არის. Da, am spus eu, da, am văzut. Am văzut $12, $18 Da, da, o declarat rot. Ac. Gamoțerii e Amazonite. Nu uite tot. Da, mă teba. Da, cu ce tot rasahis moțobiluba. Electronul moțobiluba am șet hoași. Ormăsta თორმეტი და 94 ცენტი. დამახსოვრება. პროდუქტი შენახულია, დეკლარირებულია. Რამოდენიმე დღის შემდეგ უკვე ჩამოვა ეს ნივთი და თქვენ შეძლებთ მის მიღებას. Შენ მიდიხართ USA to Georgia-ზე და იმ შემთხვევაში თუ გადახდილი გაქვთ უკვე თქვენ ეს ჩამოტანის თანხა გამოიტანთ თქვენი პირადობის წარდგენის შემდეგ.